წამყე ბეთანიისაკენ, იქ სადღაცა ახლომახლო იყო ორბელიანების და ირაკლის სამოსახლო. გზაზე სადაც ცაცხვებია და მუხნარი უმეტესი, არსად ქვეყნად არ მინახავს ადგილები უკეთესი. ადგილები ასე მშვენი ვარდისაგან იისაგან, სანადირო ადგილები წამყე ბეთანიისაკენ. მოდი სადმე უდაბური ვპოვოთ კუთხე ქედ მომაღლო, გადმოვხედოთ მაღლით თბილის, მეაქონდა დავესახლო. წამყე ბეთანიისაკენ, იქ სადღაცა ახლო მახლო იყო ორბელიანების და ირაკლის სამოსახლო.